უმძიმესი დღე გაუთენდა საქართველოს. გუშინ თავს დაესხნენ ავღანეთში ნატოს ოპერაციის მონაწილე საქართველოს ქვედანაყოფს. დაიღუპა 7 სამხედრო მოსამსახური. კაპრალი თეიმურაზ ორთავიძე. კაპრალი გიორგი ადამოვი. პირველი კლასის რიგითი ზურაბ გურგენაშვილი. რიგითი მიხეილ ნარინდოშვილი. რიგითი ბორის ცუგოშვილი. პირველი კლასის რიგითი ზვიად სულხანიშვილი. პირველი კლასის რიგითი გიორგი ღუჭაშვილი. დაჭრილია 9 სამხედრო მოსამსახურე. მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. უდიდესი მწუხარება მინდა გამოთქვა ამ შემზარავი ტრაგედიის გამო. კეცვიხრი ჩვენი დაღუპული გმირების წინაშე. სამძიმარს უცხადებდა თანაუგზნობ მთელ საქართველოს. ვიზიარებ თითოეული ჯარისკაცის ოჯახისა და ახლობლების უდიდეს ტკივილს. ტკივილს, რომელსაც ვერაფერი გაანელებს. მათთან ერთად გლოვს მთელი საქართველო. ჩვენმა ქვეყანამ უდიდესი სვერბლი გაიღო საერთაშორისო უსაფრთხოებისათვის ბრძოლაში და ეს იცის მთელმა მსოფლიომ. ჩვენმა ძმებმა, ჩვენმა შვილებმა სიცოცხლე შესირეს ბრძოლას მშვიდობიანი მსოფლიოსათვის. ბრძოლას ტერორიზმის წინააღმდეგ. ტერორიზმს კი ეროვნება და საზღვრები არ აქვს. ეს 21 საუკუნის უდიდესი გამოწვევაა. ტერორიზმთან ბრძოლა ურთულესი და ამავე დროს მეტად საპატიო მისიაა, რომელსაც საერთაშორისო სამშვიდობო ძალებთან ერთად გმირი ქართველი სამხედროები ღირსეულად ასრულებენ. ჩვენი ჯარისკაცები საქართველოდან შორს უცხო მიწაზე საკუთარი სიცოცხლის ფასად ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს იცავენ. ეს ბიჭები ჩვენი სახელმწიფო სტაბილურობის, ჩვენი შვილების, ჩვენი მომავალი თაობების უსაფრთხოების სადარაჯოზე დგანან. მიუხედავად ამ თავზარდამცემი ტრაგედიისა, ჩვენ ვერაფერი გავფრთხავს. უკან ვერავინ დაგვახევინებს. ჩემი დავალებით საქართველოს თავდაცვის მინისტრი უკვე ავღანეთშია, ჩვენ ჯარისკაცებთან. ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას მშვიდობიანი მსოფლიოსათვის, მშვიდობიანი საქართველოსათვის. კიდევ ერთხელ ვუსამძიმრებ ჩვენს ხალხს და გამძლეობას უსურვებ ამ უმძიმეს დღეებში.